გამარჯობათ, მოგესალმებით ყველას. მე დღეს წარმოგიდგენთ GTA 5 ონლაინს დიდი ხნის შემდეგ. მაგრამ მეგობრებო, აქ ვართ ისევ. ასე რომ დღეს რა ხლა რაღაც მე და ირაკლი, ხო, მართლა ირაკლიც აქ არის, ირო. მოგესალმებით ყველას. ხო და რა ხდება ეხლა ესე რაღაცა მისია გაეძრო უცბად აქ და აქ მივდივართ რომ მეთქი ბარემ გადავიღებ და ნახონ რა არის. მეც არ ვიცი რა პირველად მივდივარ. ასე რომ აბა ერთი შევიაროთ რა ხდება აქ. მოგესალმებით ყველას. აგე ირაკლი რაც დაიწყო ჩაწერა. მოგესალმებით ყველას, დღეს მე წარმოგიდგენთ ისევ GTA 5-ს და ახალი მისიები დაამატეს. ამ ახალი მისიებს შევასრულებთ მე და გიორგი. ხო. და არის ბურთივით ზონა არის რა, ანუ ეს ბურთივით ზონა დაიძრება, აი სამი წუთი და რაღაცა, ანუ ეს წუთი რო დამთავრდება, დაიძრება ეს ბურთის ზონა და სულ 15 კაციანია, ორი ვართ მე და გიორგი ვართ შესულები. ხო, უნდა მოკვლა? არა, არა, რა არ უნდა მომკლა. დაიძრება ეს ბურთი რა, ეს ასე რო ვთქვათ რა და ამ ეს ბურთი რაც მიდის ნელ-ნელა პატარავდება, პატარავდება, პატარავდება და გარეთ არ უნდა მოექცე. გაიგე? თუ გარეთ მოექცე, აგე მესამე კაციც მოვიდა. შეიძლება ეხლა მან მოკლას? აბა სულ აქ ვინც შემოდის ვერ მოკლავენ. ვერა? ვერა. ხო არ დაუშვა? ვერ ჩემ ვერ დაუშვებ, შანსი არ არის. ზონის ქით რო გავაგდო და მერე დავუშვა არ შეიძლება? ზონის იქით რო გახვიდე აფეთქდები. მართლა? ხო, აბა. აი. ზონის იქით არ უნდა გახვიდე რა. ანუ აი ამ ზონის იქით რა, აი რუკაზეც ჩანს, აგე. გავადიდო რუკა, აი რა პატარა არის, ხედავ და რომ მიდის გაიგე გიო, მაღლა დაგვაჯდება ვერტალიოტი, გაიგე? და ის ვერტალიოტი აშუქებს დაბლა რა, ანუ ამ მიწაზე რა. და იმას უნდა გავყვეთ რა ჩვენ ვერტალიოტს რა, სადაც ის წავა. აჰა, გასაგებია ძმა. ყველანაირად უნდა ვეცადოთ რა, გარეთ არ მოხვდეს და თუ ბევრები დაგროვდებიან, 15 კაციანია გიო. თუ ბევრები დაგროვდებიან, ზოგი ეცდება რომ გადაგაგდოს, გაიგე? რომ ვერ შეხვიდე რა. და ვინც გაიმარჯვებს, იმას ხვდება ფული და ლეველები. როდის იწყება? აი ორი წუთიო. ორ წუთში დაიწყება? ხო. ჰა? კი. ორი წუთი ესე მავიყვეთ აქა? კი, აბა დაელოდე ხალხი შეიკრიბოს. აი ეს როჟაც მოვიდა. ხო, აგე მაგაც ყურუმათი მოვიდა ეგაც. იმიტომ რომ ბიჭო, ყველა ბრონიანით იცი რატომ მოდიან? რატო? იმიტომ რომ რა ქვია, რო დაატყავ, გაიგე? უფრო ძნელად იმასრულება იმტვრევა და გარეთ ვარდება, გაიგე? ეხლა ეს რო გადავაგდოთ არ შეიძლება? ვერა, მაგას ვერ გადააგდ. აჰა, გასაგებია. პირველად ვარ ძმაო და არ ვიცი ეხლა ეს. არც მე არ ვიცი, უბრალოდ მაღლა რო ეწერა და ის ნახე რა მაგარია ადგილი. ვიდეოც ამოხსნა. კი, ძმაო, შეხედე. აქ ძმაო შეყვარებულებისთვის ბამო. ძალიან მაგარი რამეა. ზონას თუ გაცდი გიოსიო ჩათვალე ძმა. აფეთქებულია შენი კურუმა. გაიგე? ახლა ამჟამად 19 კაცია სერვერზე. რამდენი? არა, 19 კაცი. აბა ერთი. მოდიან ვაფშე აქ დგები მე. ნახოთ აბა. აქ ეთქი ვაფშე არავინ არ მოდის, ყველა თავის პონტშია ქალაქში. ვარ ვართ სამნი. ვინ გაიმარჯვებს ახლა ვნახოთ. ამაზე რაღაც ტყავი გავაცალე, იმდენჯერ მოვკალი. ხან იცი რა მომენტი ხდება ხოლმე? ეხლა ეს ისეთ ადგილას გაივლის, გაიგე გიო, რომ იქ გასასვლელი არ არის, გაიგე? ხო. ყველანაირად რომ მოასწრო, შეასწრო რა. აჰა. შენ იმიტომ აიღე ეგ დიდი მანქანა, რომ ზედ გადაუარო, არა? ა? ზედ გადაგვიარო, არა? აბა რა. ძნელად გადამაგდოთ. და ეხლა საით მიდის ეს ისა? ო, ესე ჯერ დაიწყება. ესე 58 წუთში იწყება უკვე, გიო. არა, წამზე კაცი. მე თუ მკითხავ ძალიან ბევრი დროა ეგ. აი ეს მაო ხალხი ხო უნდა მოვიდეს, ხო უნდა შეივსოს. და რამდენს იძლევა ფულს ე? ფულს იძლევა ძალიან ბევრს, გიო. არ ვიცი. მილიონს? მაგრამ ბევრს ლეველსაც ბევრს იძლევა. მილიონს იძლევა? არ ვიცი, მილიონს ახლა არ მოქცევს იას. სად ჩახვედი ბიჭო, მოემზადე ამ. ბიჭო, მე დაუმორჩილებელი ვარ, ხო ხედავ ძმაო. ე, გადი ჰა, გაიჭედე. აბა, შენ იცი ახლა გიო? ძმა. აბა, იწყება? უცებ ეხლა უყურე 18. საით უნდა წავიდეთ? იქით, აქეთ არ იცი. თვითონ განიშნებ, თვითონ. ისრებით? არა, თვითონ ეს ბურთი წავა და ბურთს უნდა გაყვე შენ. აი მე წინა დავდგე თორე შენ. ჰა. 4 3 2 1 0 წავიდა. ეხლა უყურე, აი 3 2 1. აი ეხლა უნდა გაყვე. სად მივდივართ? დაიწყო სია, აგე მაღლა ვერტალიოტს ხედავ? აჰა. ეხლა ამ ვერტალიოტს უნდა გაყვეთ ჩვენ. ყველა ვარიანტში, არა? ხო. სად არის აბა ვერტალიოტი? მაღლა. დაიწყე, დაიწყე, დაიწყე. მიდის, მიდის, აგე ხო ხედავ? ბურთი მიდის. გასაგებია. წავიდა. აი ეს წამოდის. ეხლა ეს რო წყალში ჩავიდეს, მერე რა ხდება? წყალში არ ჩავა. ძალიან სწრაფად ხო არ მიდიხარ, ლობო? არა. მთავარია ამ ზონას არ გაცდე და. ეხლა მე რო გადაგაგდო მოკვდები? ვერა. იქ გარეთ რო გადავიდე რაღაც წამზონი მაქვს, რომ წამზონში თუ არ წუთებში თუ არ შემოვასწარი, მოკვდები. წამებში ანუ, აჰა. ხო, რა წამებში. ეხლა ეს თვითონ არ ასაკეთებ, გვეკაიფება, ვერ დალევთ. ხო, ფორმაზე დადის. ეხლა მიდის, საიდაც უნდა იქ თვითონ წავა, გაიგე? დაბოლე ლიზის რულზე. შენ უნდა გაყვე ძმაო, ეგრეა ეხლა რა. მიდის ეს საით? გზისკენ მიდის მე მგონი. მოიცა? აქეთ მიდის. არა, არა, მოიცა ტრიალებს, ტრიალებს. არა, არა, აქეთკენ მიდის, აქეთკენ მიდის, აქეთკენ მოდი. ეს გვეკაიფება ძმაო. აქეთკენ წამოდი. ოი და აი, წინა ხო დარჩი უკან. მერე? მოიცადე. აქეთკენ მიდის ახლა წამოვა. ახ ჩემი რა. ძალიან მაბნევს ეგ ვერ დალევეთ. ძნელია მაგიტო ვიძახი. რამდენი ხანია სულ? აი ეს უნდა შეივსოს ბოლომდე, აი. და ვსიო დამთავრდა? უნდა დაიცალოს ეგ ბოლომდე და ვსიო. ეგ არაფერი არ ყოფილა ბიჭო, ეს ხო ისეთ შევასრულდა ასეც. შენ ეგრე გონია არაფერიაო. ეხლა აქედან რა, სულ ყველას ერთნაირად მოგვცემს ფულსა? ჰა? ფულს ერთნაირად მოგვცემს სულ ყველასა? კი. და თუ რა ვაფშე პირველზე გახვედი და ყველანი გაყარე, ანუ მოკვდნენ სულ ყველანი, მერე უფრო ვაფშე ბევრს მოგვცემს. აჰა, მოდი გაგყაროთ მაშინ, მაგრამ ეგრე ვერ იზამ. შანსი არ არის. მოდი გადაგყაროთ სულ ყველანი გზის იქიდან გინდა? ვერ გადაგვყარ. ვერა? მერე ეგაც გადაგემტერება და რა თქმა უნდა. ითუ რა მაგარი ტორმოზები გქონია, ე? ამას რაღა უნდა. დავიდე ბიჭები, ეგრე ნუ ჭიდაობთ, თორე დარჩენით. აქეთკენ. ზონა საითკენ მიდის ახლა? მე მგონი აქეთკენ. არა? ესე მიდის, ესე. აქეთ მე მომყევი. გაიწი იქით. აქეთკენ წამოდი. ქვევით მიდის. აქეთ მოდის, აქეთ. ირაკლი. ვაიმე, არ დავრჩე, არ დავრჩე. აა, ხო გითხარი. ეგრე. დაუ. აიგე ბიჭო, გაისწავლა. საით მიდის ახლა? ეს ვერ და ლელა უყავ. ნახევარზეა თითქმის. ე ბიჭო, პატარავდება უფრო, ე? ხო, აბა, მაგას ვიძახი, ბურთი რა უფრო პატარავდება. და უფრო ძნელდება. არც გაბედო და გადამაგდო ირაკლი, თორე ვაიმე, ვაიმე. წავიდა, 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 მიადგი გაზი. თუ გადე იქით. ესე, ქვევით. ე თანა-თან ეს ძნელდება. სად უნდა მივიდეს გიო? აი რაღაც დიდი კოშკი რო დგა, ხო იცი? ხო. იქ უნდა მივიდეს ეს. წავა მერე მაშინ იქ დაველოდოთ კოშკთან. იქ რო უნდა დაელოდო ბიჭო. თანდათან პატარავდება შეიძლება ითქვას? კი. ეს გზაზე მიდის ავტობანზე. ავტობანზე არ მიდის. ნახე რა მაგარი ფერი აქვს ჩემ მანქანას, ე. ფრთხილად, ე. ნუ მაწვები. არ დარჩა შენ, ის დარჩა ბიჭო, მალე, მალე. ლოლ. მოკვდა ბიჭო. ლოლ. მე და შენ ხავართ. ე, ჩვენია. სად გარბი ხარ? არა, არა. ის მოკვდა გიო. გაიცი, ჰა, ნუ დგები ხოლმე, იარე. ის მოკვდა. ირაკლი. ის მოკვდა. ვაიმე? წერენ, წერენ. არა, არა, კი. წერენ. შემოვასწარი ბიჭო. მართლა? კი. მაიმუნი ხარ შენ ისეთი რომ. ოი! ამ ბურთს მივყვეთ, მივყვეთ, მივყვეთ. ირაკლი რა პატარაა ბიჭო. ირაკლი! ე! გამატარე! რას აკეთებ? გაგიჟდი? ბიჭო! ე ე ე ერთი ე ორი ორი მანქანა ბიჭო ორი მანქანის ადგილი არ არის ძმაო. მალე, მალე. ირაკლი! Yes! ნახე რა! გავაკეთე ძმაო. შენ მოიგე. ჰა? შენ მოიგე. შენც მოგვცა ფული ბიჭო. არაფერიც არ მომცა. ჰა? არ მომცა არაფერი. მე რამდენი ადგილზე გავედი? აუ ჩემი რა. ვინ მოიგო? მე მომცა ბიჭო ფული რა. ე გიო, კაი რა ტოტო. ჩემი იყო. ე ეგრე არ შეიძლება. რამდენი ვიწვალე რა. მოდი დაჯექი აქ იყვანო. არ მინდა ეს. მოდი. რაც მინდა. მოდი გულს მოგიგებ ჰა. ირაკლი. აა. მოდი აქ იყვანო. არ დაჯდებოდი და ეგრე მზად მქონდა ეგრევე. ევ ბიჭო რა. ნახე როგორ დაპატარავდა გიო? კი. ა? არა და ჩემი იყო, ეგ დიდი ტაჭკა რო აიღე მაგიტო. დიდი ტაჭკაა ესა? ნახე არა. სალონი როგორი მაქვს შეხედე. შეხედე. რამდენი მოქვს ცაფული ე? გაგაოცებ. ჰა? 100 000 რაღაცა. თუ 10 000 რაღაცა. რას ლაპარაკობ? ხო ბაბა? ბიჭო, გადმორიცხა დროზე ეხლა ჩემ ბანკში. რა იგე? წამო ეხლა სად წავედით მე? წამო ერთ ტალეტებ დავითრიოთ ე. ეხლა ამას ჩვენი მოკვლა უნდა თუ როგორ არის ამის საქმე? ე რა. წამო ერთი გავუაროთ აბა რა. გარე დავტოვე ეგ და მაგიტო ბიჭო. აი აბა მუხა ხო არ გვჭერია? არა, ე. რა ხდება ბიჭო? დაგვისიგნალა ძმაო, კაი პონტშია. წამო ეხლა ისენი ავიღოთ ე? ე. სად ის ტრიპიწრას დაურეკავ გინდა? აიღე ის რა ქვია გიო? რა? ესეთ მანქანა აიღე წამ დიდ მთაზე ავიდეთ. მაგე დიდ მთაზე რა გვინდა? არა? არა. არა ეგ ეს რო ჩაგვიჯდებოდა. აჰ, ეგ რო რა წამო წამო. აუ, სად დამიტოვა ესე? ის ტრიპიწრას იღებ? ხო. მოიცა ნუ წავიღო ეს ტრიპიწრა. თხილად იყავი მაგარ არ გვაფეთქოს. ბიჭო, ძალიან შორს არის ტო. ხო და წამო რა ის მანქანა აიღე დიდ მთაზე ავიდეთ. მოიცა აქ ვერტოლიოტი. აგე ვერტოლიოტი. ვერტოლიოტი მყავს ირა. სადა ხარ? მოიცა, მოიცა მოვდივარ. აბა დაჯდა სასტავ. კაი რო გაეძრო ე. წაღა რამდენჯერ მოვკალი იცი ეგ აეროპორტში. წამო შენც ეხლა ვერტოლიოტი აიღე ირა. მილიცელები ყავს აქიდებული არა? მე? ვა არა უშავ. გინდა? აიღებ ვერტოლიოტს შენც. ის ტრიპიწელი არ ავიღო? ჰა? ის ტრიპიწელი. სადა ყავს? მოიცა ხომ გამოვიძახო. მიდი მაშინ. თუ კი ავში ტანკებით შევარდით ქალაქში ე გიო. როგორ ქალაქში ტანკებით? ჰა? ტანკები გამოვიძახოთ? ხო და ტანკებით იმენე ქალაქს გადავუვარდით, არ გინდა? მე და შენ და შენ და მე? ხო. ჰა გიო. შესაძლებელია. მოდი მაშინ ქალაქში ჩავიდეთ მიდი და იქ გამოვიძახე. აუ, ერთ ბიჭმა თქვა ისე, რა ქვია, რომელიღაც კომენტარში იყო, აღარ მახსოვს, რა კი მახსოვს. კუნძულებიო როგორიაო, აი ეს არის კუნძული ძმაო, აი თუ უყურებოდ ჩემ ვიდეოს. აჰა. ე. კუნძული აი ეს არის ძმაო, ისეთი საინტერესო არაფერი. მონიშნული გაქვს სად მიდივართ, ე? არა, ქალაქში ჩადი პროსტა და იქ ავიღოთ მერე ისე. ტანკები. კი ბატონო. ესენი ვინები არიან აქ, ე? არ ვიცი. აა, მილიცია ყოფილა ბიჭო. გავისროლე ისა თუ არა ეგ რა მეკიდენ რა ყურე. რატო გაისროლე მერე? რა მოусვენარი ხარ? ე, ვერ არ გამოძრე ირა. კაი ახლა ჩავარდები. ე? გიო, კაი, ვერ გავხარ კაი, კაი, კაი. თარა მე ისეთ პროფესიონალი ვარ ბიჭო. აჰა, ეგ. ეგ ეხა შეგაშინეთ, აბა მართლა კი არ უნდა იჯერო. რა მაგარი კაცია ეს, წაჩე. სად მიდიხარ, ჩამოგვებდებენ ეგრე? მას რა არის? აუ, დაგვერხა მაგრადო. აქ რა ხდება? დაგვერხა ისტრიბიწელები, ისტრიბიწელთან მიმიყვანი მაგ. წერენ, წერენ, წერენ. ბიჭო, არასოდეს შეგეშინდეს არავისი და არაფრის, გაიგე ძმაო. უყურე? ისტრიბიწელთან. ისტრიბიწელი რა არის, ბიჭო? მინდა ეხლა მე ისტრიბიწელი. დაგვერხა გიო. ნუ გეშინია იკა. ე? ჰა. აქ თუ გავძვრები ირაკლი, რას გისრულებ? არაფერს. ნა. ლოლ გიო. ლოლ. ხო გავძვები, რაღა გინდა? აი. შეხედე ბიჭო როგორ უნდა სპეცნაზი დახოცვა. მიდი წადი ჰა ჩამოგვებდებიან. რა კიდე გავძვრებოდი შენ რო იცოდე. დიდი სიამოვნებით. ე, მანდ უნდა გამოვიარო იმით, ე? ამას რა ხო ბიჭო ჯარისკაცები დაგვესრულენ. აუ დაურეკე ლესტერს რა ირა რა მოიშორე რა. გაიგე? ერთფერნავით ბიჭო იმენა ხოცვა მან ჩავატარო. სად მიდის უყურე ბიჭო ბიჭო. აუ გაძრომა ვიდა და. ის ახლა რო არ გადმოდის მაგაზე იყადავე. ის იმენა სიკვდილის ბოლო წუთამდე თქვენთან ვარ მაგან ეგ თქვა. არ ჩამოდის იმენა. დაურეკავ თუ რას იზამ ეხლა ე? რატო? ეგრე ჩამოვარდებით ხო იცი? ჭაკვრა, ჭაკვრა! ქრება ე? ხო. ა? კი. აი ბიჭო, ქალაქში ჩადი ეხლა, ჰა. რაღაცა ცეცხლი გამოჩნდება, ე. ცენ ცენ ცარან ცენ. აქ დაძაბული მომენტია. გაიგე? ქვენი. მიდი ირაკლი, შენ შეგიძლია. ჩაქვრა, ჩაქვრა, ჩაქვრა. ჩაქვრა, ხო გითხარი ჩაქვრა. რა გააკეთა? ჩაქვრა ბიჭო. აუ გიო რა. აუ ჩაქვრა ძმაო. ეხლა სადა ვართ ეხლა? ე ბიჭო. ისე სად არის ე? აგე სად არის? ჩაქვრა ძმაო, აბა რა გიყო? ხა ხო გითხარი გეუბნები ირაკლი ჩაქვრა. ძალიან მძიმეები იყავით და მაგიტომ რა მოტორი ვეღარ ეძრავდა. წავიდე მანქანა გამოვიძახო. ე, არ ინერვიულო ძმაო, ემ წუთში ვარ ისა ვერტოლეტით დაგადგები. გაიგე? არ მინდა შენ ვერტოლეტი გაცვეთავდე მაგ. წავიდა ისო რა გაიბუტა ისიც. არა იქნება სახეები გაცამთ ის. ჩემი რა ვარ. ცენ. ე, ქალაქთან ახლოსა ვარ? ცენ, ცენ. 1.64 კილომეტრში. ამან ბიჭო არ მოყვრეს რა შემთხვევაში რა. არ მისვს, კაი კაცი. კაი კაცი, შეგნებული კაცი. ვინ მოკლა? მე რა. გადმოხდა თავისა გვიკრა. აბა რომელი მანქანა მოვიპოვეთ? აქ რა არის? მოდი ჰა მოიყვა ეხლა ბიჭო. რა სიტუაცია შენი ხდება? დევზაობთ ბიჭები? ვაუ. წერენ, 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 წერენ. დავაი დაჯდა ბიჭო. გაზეთ სულავ არ შეგვიძლია? ჰა? სულავ არ შეგვიძლია? სად ხარ? მოდი დაეშვი ბიჭო, შენ გელოდები რამდენი ხანი. არ აქ მცხვენია. აუ რა როჟა ხარ თო. იო. ჰა? აა ეს მე მისიგნალებს. ეი ბიჭი. სადა ხართ ე? საგლა ვარ. მოიცა აბა ერთი რა. არ ინერვიულე ძმაო. შეკვეთა არ შეიძლება არაფრის? წენ წენ წერენ წერენ. სადა ხართ ლომებო? ე, მოვედი ძმაო. იარაღი დაგიმიზნა კიდე. დავაი, სასტავი დაჯდა. ჯდება ე? პირველი გამოდის. კაი, ეხლა აღარ ჩამოგვაგდო ე. არა ძმაო. წადი რა დიდ ქალაქში რა. დიდ ქალაქში თუ პატარაში? ჰა? დიდში. პატარა სად არის? აუ, დიდ ქალაქში წადიოდა. წენ წ წერენ წენ წერენ. ე, როგორია ძმაო? ჩვენი ძმაო. აუ მე ავტობუსში ავიღოთ გიო და ხალხი ავკრიფოთ გინდა? ეს იასენ ეს ჩაგვიჯდება უეჭველი ვით ჩაგვიჯდება ეს. დავაი, ავტობუსი ათვარიელე მაშინ. მოიცა მე გამოვიძახე. მიდი მერე ძმაო, რაღაც აპაუზებთო. აუ ავტობუსს რა ქვია სახელი, არ ვიცი განა მახსოვს. ავტობუსი ერქმევა აბა. ერთ წამ დასვი აბა დაბლა და აქ გამოვიძახო რა. მიდი გამოიძახე, ჰაერიდან გამოიძახე ძმაო, ეპიკური მომენტები. სად არის? რა როჟა ხარ. აქ ველოსიპედებია. აი იქ არის მგონი. არა, ვიცი, მე ხვდები სად არის. სად მიდივართ აბა მომინიშნე ძმაო მე ეხლა ავტობუსში ავიღო ერთ წამ. ტაქსის პონტში ვარ ძმაო. აუ, ვიცი რა რაც აქვია, ეგ ავიღოთ თუ მწვანე ავიღოთ? ჰა? ვიცი. ვიცი რაც აქვია ერთ წამ. ჰა, ნიშნავ თუ რა შვები ძმაო? ოჩაღი იყავ. ე არა და როგორ მინდა ეხლა გაძრამა? აი, შე, აქ დამსვი, გიო, აქ დამსვი, აქ დამსვი. დავატორმუზო? ქვევით ჩადი კიდევ, აი იქ, მოიცა. ქვევით სად? მოიცა, მოგიღნიშნებ წამ. აი იქ, აი. არ არის ძმაო პრობლემა, იმ წუთში მე ცუქ-ცუქებ. იგარებენ არ იღნიშნებატო. რატო? პირიქით მოატრიალე. მე ვხედავ აქ. აი ის ვარ, კამერას ხედავ აგე ეს. რა თქმა უნდა ვხედავ. მანდ არა ბიჭო, მანდ კი არაა. აქეთ? ქვევით ხო. კამერა იქით იყო და. ქველითაც არის. ვერ აღვნიშნავ ბიჭო. ის მოგაცალე ის შენი მოღნიშნული რო არის. აა ჩემი. აი იქ მიდი, აი. მონიშნე, მიდი. აი იქ მიდი. ხედავ, ნიავად მიდი. მერე გეთქვა, თო სადაც ავტობუსები დგებიან, იქ მიდივარ. რა, მანდ ხან ტანკებიცა დგებიან და. და ჩემი ავტობუსი და დამსვი აბა ახლა შენ. მოიცა ძმაო, დავატორმუზო თო. მიდი, მიდი, მიდი. არ ოჯახ. მიდი, მიდი, მიდი. მოკვდებით ახლა, მოკვდებით, მოკვდებით. აუ, ჩემი აი ჯოღო. აბა ბიჭები ახლა, ჰა. ფრთებში აეხვიე? კიო. ჰა? მგზავრობა ვის უნდა უფასო ძმაო და თან ხარისხიანი მგზავრობა. აბა მოდით, ნახე როგორ იკაროს იყავ. ხალხის გადამზიდვის სერვისი. აბა, გადაიწიე. ცოტა უკან გადაიწიე რა გიო რა. უკან, უკან. ე, ბიჭო. გადავაქვთ. გადმოდი ახლა. ე. ე. ავტობუსია გახია. აი ეგრე ბიჭო. ეხლა წუთი 4 შემოგიდებთ ორივეს. წავედით. მოგაზა. ეგრე, აბა სადაც შეიძლება ეგ. ო, წავედი. ბიჭო. სად უნდა გაგიყვანო? ბიჭო, ბათუმს არ გამაცილო რა. თურქეთში არ მოვდივარ. წავედით. ეს არის ძმაო. ეხლა მე მოგინიშნავ, ე? თბილისი ხაშური ძმაო. აბა ხაშურელებო. აბა ცოტა კაი პონტში მივიდეთ ეხლა აქ. ეს ვაფშე აქ ვაფშე მაღაზიას აყაჩაღებს. რა კაცია? აბა სად არის ხალხი მოღნიშნე, მე მივიდეთ. დაველაპარაკოთ. მოდი ამას გაუარე აბა. კაცია ბიჭო. ჰა? 12 კაცია. გაუარე აბა ეგ რა სიტყვის, ე? აბა. უნდა, არ უნდა. ეგ ვაფშე მაღაზიას აყაჩაღებს და რა ვიცი, აბა შეიძლება დაკავებულია. მილიცია ვისაც აყავს არ აჯდება ძმაო. ეს რა არის ავტობუსი? აი აი მაგას წაუსიგნალე? ხო ამას. ხელ მარცხნივ. მაინც მაინც იარაღს გავამზადე. დაჯე ბიჭო, ე! აუ რა როჟა. მოდი ბიჭო რა, არ გემუღამება ძმაო ავტობუსი. ეხლა ეგ წესი იყო მომეკლა, ხო იცი? რა, აი თავი არ იგე რა, აბა აგვეკიდება მე რა. აგვეკიდება და აგვეკიდებს. აა ეგ იყო მაღაზიაში რო იყო შესული. აღარ არიან მეტი? აა სადაც ბევრია რა. <coughs> აქ არიან ორნი. აბა სადა? აი. მივიდეთ. ის რო რა იქნება მანდარი? არ ვიცი, იქ ვაფშე მაშინ ბიჭო ეს აა აქ არის ზის. ჰა? მანდა ზის. აქ ზის. აბა ბიჭო. როგორ ახლა თავს როგორ აქცე? აა წინ იყურე რა ძმაო რა, წინ იყურე. აი ვატარებ ძმაო. დაასიგნალე? უყურე მართლა დაასიგნალე. აბა მოვიცა. მე ნახე როგორი შოფერი ვარ, ხედავ? წითელზე შემიძლია გავიარო. საშიში ხარ. აბა ამ ეს როჟა რა სიტყვის? დაუსიგნალე რომ კაი პონტში მოდივართო ბიჭო, არაფერი მიქარობო უთხარ. გაიგე? კი. მიდი, მიდი ზემოთ ადი, მაღაზიასთან ადი. აუ რა მაგარია წინიდან ჩემი. არა იცოდი რომ სახლს აგვაცლიან. სამნი არიან. მაგათ ცოტა სუსტი ნერვები აქვთ ხო იცი? სამნი არიან. მიდი მერე ადი ბიჭო, ზუსტად ავტობუსი სჭირდებათ. აიდი იგი. აუ ერთი კურუმაშია ე. აუ ბიჭო კურუმათ არის, კურუმათი არის. მიდი, მიდი. უეჭველი 99% იცოდი რომ ჩაგვრცხლიყავი, მაგრამ მაინც მიდი. იზვინი ძმა. მე ესეთი შოფერი ვარ რა. მაგრამ მაინც მიდი ბიჭო. აუ ნეტა არ ჩაგვრცხლი. წაუსიგნალე, რომ კაი პონტში ვართო. მოდით ბიჭები. დასხედით, ე? არ ესროლ, არ ესროლ, გიო. დავაი სასტავი დაჯდა ეხლა თორე დაგიშვი ცოტა. ე? მე ცოტა წინ მიდი. არ მოდიან თუ როგორ არის ხლა ამათ საქმე? რა, არ გვესვრიან, ხედავ? რატო არ მოდიან? მოიცა, მოიცა. მოუხვიე. ოპა. ამოდი, ე? სასტავ. აბა. აა. ოთხი კაცია, დავაი. ერთი კაცი ამოვიდა. წადი, წადი. წადი, არ მოდიან რა. არ მოდიან, წავედით. წავედით. გამაბანძეს. ამოდი ეხლა. წადი გაიწიქთე? რატო? გაიწი გეუბნები. კაი რა, რა. გაიწი! არა, ეს საქმე რა. გაიწი გეუბნები. გაიწი იცოდე 3 2 1 0. თუ კი არა მოდიან? კაი ბიჭო, რატო ტო? ვერ ახედა გოგობანძე? აღარ შეძი გადი ეხლა. აუ. კაი ბიჭო რა, რაზე აიკიდე ტო? სვამ თუ არა? არა. კაი რა. ჩაჯდებოდი ბიჭო რა, რა როჯახა ტო. სად? დავსვი ბიჭო. ირაკლი. აბა გახვალ თუ რა არის, ხარ საკრეფაო? აი ამ როცა შუა ჩავიდე. შევირიგო ე. მაიცა, მაიცა, მოდი და გააჩერე, ე. არა, შენ აღარ დაგწო. ჩემი მოკვლა უნდა, რა ცუდი კაცი ხარ. ამოვიდა. კარგი, რა ძმაო, რა ეხა რა გინდა რა აუ რა მაგარი კაცია. ერთი კაცი ამოვიდა და ჩემოდი შენცა გიორგი. არა მსვამს. მომკლა. აი. უი. სადა ხარ ე? აი იქაო. დაჯექით მოდით ბიჭო. წავედით. ამან უკვე აკრეფა ხარ. აი ბიჭო ნუ აფეთქებ რა გჭირს თო. მომკლადა. ე! ირაკლი. ეხლა აღარ დაგვსვავ. მოდი ჰა. მერე კრავენ ჩვენც რა პონტია. მოდი ერთხელ შეგირიგო. აბა წეღან არ აჯდებოდნენ გაგვაბანძეს ძმაო და. იზვენი იზვენი იზვენი. ეხა პატარას მიქარავს და ეგრევე დავუშვი ცოდე. არ აჯდება წავედით. ვინ ისროლა ე? მე რა ვიცი. ორ კაცზე მიდი ვერ ავკრიფე რა. რა გინდა ძმაო ეხა სწორედ გავაკეთე, არ აჯდება გაგვაბანძეს. გაიგე? მოდი ახლა შენ და მე კეშაზე ავალე ეგ. მოდი. გააჩერა ძმაო. საიდან გადმოხდი გიო? ე, დაჯექი, დაჯექი ძმაოს გავიცე. რუიზე დაჯექი მიდი. ირაკლი. საიდან გადმოხდი? მოიცა, მოიცა, მოიცა. აბა მიდი ე. იმას უყურე. წადი გადმოხდი აბა. მიდი, წადი დაძარი, თორე კარებიდან ჩამოვალ, წადი. მიდი აბა. მიდი, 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 მიდი. მიდი აბა. მიდი, მიდი, მიდი. აუ, ჩემი რა კაცია. პანჯრიდან ახლა რა ბიჭო. მიდი, მიდი. დაძარე შენ ეხა შენ დაძარე. მოიცა, მოიცა, მიდი ერთი ცა დავსვიო. კარგი გადავიღო. მიდი აბა. დადი, მიდი, მიდი, მიდი. აუ, ჩემი. მიდი გადადი აბა. ე, გადმოდი. დაჯექი. დავაი, დაჯექი. გადმოხდი ე? აუ, რა კაცია. ეგრევე სამოკლებაზე გადადის. მოიცა მანქანაც მომავალ ე. ეგრევე სამოკლებაზე გადადის. სად მიდივართ ე? ჰაირა. აეროპორტში წავიდით. დავაი მონიშნე. აუ რა მაგარი იყო შენ. აუ ეგ მართლა მაგარი პონტი იყო. არა გიო. ჰა? პანჯრი დახვდება უპრობლემო. აბა კრაშაზე ავალ ე გიო. ჩამოვარდები ე. ადი აბა. მოიცადე, იცი როგორა? მოიცა მოიცა. მოიცა, ადი მიდი. ვერ ავდივარ ბიჭო ე. როგორ არ ადიხარ? ვერა? მოიცა მოიცა მანქანას მოვაყენებ ე. და ეგ. ან თუ არა და იმაზე ადი მიდი. რაზე? ერთ წამი, ერთ წამი. აჰა, ეგრევე ადი მანქანაზე, აღარ წახვიდე. ხო, ეგრე, ეგრე, მოიცა, მოიცა. რას აკეთებ? აქედან ესე ავიდი. ვერ ადის ბიჭო. ე, ლოლი ხარ რა, დაჯე მოდი დაჯე. მივაყენე ისე. აა, მიდი. ვერ დაჯექ სხვა ადგილიდან აგიყვან, დაჯე მოდი. ვერ ადის. წავა სხვა ადგილზე, სადაც რო აი იქ მიაყენე აბა იქ სადღაც. სად აქა? ხო, არა. გინდა არა, წამო. რავი, სადაც კაი ადგილია იქ მიაღებ. აბა სად? თავს როგორ აგრძნობ? მოგა, ტოტს გამოეძე. ეგ ტოტი მოსაჭრელია, რამდენჯერ უთხარ და ვერ მოვაჭრე იმე ბიჭო. აბა გააჩერ სადმე? სად გავაჩერო? აქ. მოიცა. ცოტა კაი ადგილზე რა. მიდი, აბა ნახე რამე სადმე რა. ფუფ. აუ ვერც რა კაცია, აი იმენა ვაფშე არ ჩადის. აქედან არ შეიძლება. მე მიაჩერე ეგრე, მე ხო, ეგრე. აჰა, ეგრევე შეგიძლია გადმოხვიო, მიდი. ფული გადაიხადე ძმაო რო ჩადიხარ. აჰა. ეგ არის, წადი მიდი. ამოლომო. კაია? ვაუ რა მაგარი. აბა მოეკიდე? არ გადმოვარდებ ფრთხილად იყავი. ადე ბიჭო იქ. თუ რომ იმას შეხვდება ეგრევე დაუშვი? ხო. ისეთ პონტში რა. რემბოსა ვან დამსა გეხარ? ა? ვან დამს მაღლა. ვიცი ერთ რაღაც შეჭ. აღარავინ აღარ არის? შუქნის თი ა? აა ბიჭო რას აკეთე? წავიდა გულავი ბიჭები. აა არ ოჯახარ ე? ვაფშე არა ვარდებიტო. ე. ვერა? რა? არა ვარდები? არა. ბიჭო, პროტივზე რატომ მოდიან ესენი, ე? ჰა ირაკლი. მოემზადე? ნახე სად გავყინე ისე? რა? ნახე როგორ ის გაზდის უყურე. ისე კიდევ. შეხედე? რა გაზდის კაცო? დაბლა ვარდება. ერთნაირები გვაქვს. იწერ შენც, ე? ხო. აი თავი ბიჭო! აუ ჩემი რა ღმა იყო? აუ მიდი. მალე. ვერა? მოდი აქედან დაჯექი. წადი მიდი აღარა, წადი წადი. ასული იყავით, ო. აბა თავი მიმარტყმე იმით. აუ რა ხმა იქონდა იცი ე? ის ავტობუსს ვერ იბავდა, არა? ვერა, ის ვერა. ეხლა ეფს აკეთებს ბიჭო, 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 ბიჭო. ე დაუ ბიჭო, აი ესეთ შოფერი უნდა იყო. დაწვა ეს აღარ ადგებავს, იო. მიდი, მიდი. მიდი გიო, მიდი გიო, მიდი გიო. როგორ აგორაობს, ადე ბიჭო. აუ ბიჭო, რას აკეთებ? უნდა ადგეს როგორმე. წან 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 წან. იო, ვერა, ვერა. და მოკვდა ეგ არა. ფანჯრიდან გადმოხვედი? წავედი. ვერ გადმოვედი. აქამდე აქ დამთავრდა ჩვენი ექსკურსია ძმაო, წავედით ფეხით. სავარიო დაჯდომა, დაშვება. ირაკლი. ა. მილიცია გამიკიდე. სამი თვითმფრინავი არ არის? ახლა ვაფშე აღარც ერთი აღარ ადგა. მაგრამ მოხედავთ რა. აგე ერთი. აგე ერთი. აგე ორიც არის. ერთი ჩემია. ე. ა. მოიცადე. წავიდა. გამელოდები? არა, წავედი. მოიცა მოტოს გამოვიძახები რა. წამო, არ გინდა მოტო. მოტოს გამოვიძახე და მაღაზია ხვალ ზედ, მოტოთი. გაიგე? მაღლა თვითონ გადმოვხვდით რა, არ გინდა მოტო, წამო. ან თუ არა მოიცა, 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 მოიცა. მილიციელები მყავს მე. დაურე კლისტერს და მოიშორე რა. გაიგე? ვერ დავაბუქსავ ერთი. შენ გელოდები გიო. მოიცა მე მაღლა უნდა დავდგე. რომელში ხარ? აქა. მუქითაში. ჩამოვარდე. გაიცადე. ისეთ გადმოვიდა ახლა. მოიცა. ეხლა აბა შენ იცი რა. ჩაკუზო. აი ესე. აბა ნელა. ნელა! გეუბნები გადმოვარდე. გააჩერე. ზედ ნუ გადამიარე ბიჭო, უყურე თავზე გადამიარა. გააჩერე. წავიდა. შანსი არ არის ბიჭო, ვერ იმას იზამ. ბოი. წადი და მოდივარ. წავედი მე. აბა, მოდი ამოლომო. გიო. ჰა. ამას უყურე გიო. სადა ხარ ე? რა უყავით ფრიო? ჰა? და მოვაცალე ბიჭო. ნახე. უი, მე პოლიციელი ყოფილა ბიჭო, მე შენ მეგონე ფეხით რო დაგინახე. სადა ხარ ე? უყურე რა უყავ თვითმფრინავში. შენ თვითმფრინავთან არ მიიშვებ, ბიჭო. მიდი აიღეთ, ჰა? ჰა. მილიციელები დაგდებენ? ჰა? მილიციელები დაგდებენ? კი. მოდი შევეჯიბროთ, ე? ოი, სამი დიდი უნდა ავიღო. რუჩნოი. მე დიდს ავიღებ, ე. ახე ჩემი გიჟი სადა დგა. რას აიღებ? ეს დიდი უნდა ავიღო. აუ, ეხლა ეს აიღებს ამას თო. ე, მიდი და მაგ დიდზე დავჯდები მე ზემოდან. გაიგე? ჰა. მიდი ნახე რა ეპიკური მომენტი უნდა გამოვიდეს ეხლა. აუ, როგორ აკაკუნებენ ესე გამიხურეს იქ. მოდი ჰა? მოდი და ესა. სანამ ეს მოტორს გაახურებს. ნახე რო ავრიაში ვიდა. წავიდა. სადა ხარ ე? მაგ გელოდებით. არა. რას აშვები ე? არა, არა. წადი პირდაპირ აფრინდი ბიჭო. შენთან მოვდივარ. ჩემთან რა გინდა აფრინდი პირდაპირ. აა, ხარაშო, წავედი. მოუხვიო და იცი. ეხლა უყურე. წავედი. აფრინდი? კი. ფრინდები? თუ ჯერ არა? ფრინდები. ავფრინდი უკვე, სიო, წავედი. აბა სადა ხარ ე? აგე. აუ ჩამომაგდებ გიო მაგე. ცან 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 ცა ცან ცან ცა ცან. გიო ჩამომაგდებ გიო. მოდი მოდი მოდი. გაძვერი მიდი აბა ხიდის ქვეშ შენც. ჰა? ხიდის ქვეშ გაძვერი აბა მიდი. სადა ხარ ე? შენს უკან. ბიჭო, უ! რა მე? რაღაც ისე დავინახე მე მეგონა. მოდი. მოვდივარ. ზამუ, რომელ ხიდის ქვეშ გავძვრეთ ე? ჰა? რომელ ხიდის ქვეშ გავძვრეთ? ამით მე ვერ გამოვალ ე. მაიმე ჩემ. მაგით გამოსვლას რა გვინდა? შანსი არა ამით მე ვერ გამოვალ. თავისავს ძლის. მოდი აბა თუ დავსვამ რა ძმაა რა. თავისავს ძლის იჭერს ბიჭო. მოდი მოდი. ჩამოდი დაბრდა. ხო, მაგრამ რომ მომიახლოვდე ისეთ პონტში რა. ეს დაგვეწია ბიჭო. ელა ე. ელა ელა. უ ჩემი. გითხარი ნელა, ნუ ამოდიხარ ეგრე მაგრამ. გააკეთე ჩემ. ეგრე მაგრამ ნუ ამოდიხარ. აუ, არა დამჯდარი იყო ტო. რა გააკეთე. გაიგე? რა მოდი. აა მოუხვი აბა მოუხვი. მოდი დამსვი. დასვა ბიჭო, ესე სვავს ეს. აუ ჩემი რა. ოი ბადიშთ. ე. აუ ნახე რა კლასიკური მანქანა დავითრიე ირაკლი. ჩემი დავითრიე? ეს რა გააკეთე? კოპირაიტი. ეს რა გააკეთე? ვინა? შენ. აუ არა და უეჭველი ის იყო რა. შენი ბრალი იყო ტო. იმან იქ დასვა წამო ჩავუჯდით. რა თქმა უნდა. მოიცა აუ ფული დააწესეს ჩემზე ტო. მოიცა მოგდრა. ჰა? სანახა მოიცა, კლასიკურ მანქანაში არ მომკლა. აუ, არ მომკლა კლასიკურ მანქანაში. არ მოკლები, მოქლა. სადა ხარ? სად არის ის კაცი? ის სად არის? ნახე სად დასვა, რა მაგარი როჟაა. ჩემს არ ჩავიბავთ რამე რო იყოს. ბიჭო. ჰა. ეს როგორ უნდა ავიღოთ ეს ესე? ვა. ჯიგარი ხარ ძმაო. მაგარი როჟა ხარ. რა არის ე? აი გველოდება, მოდი. აუ რა გაუკეთათ ის რა ზოყრე. შანსი აღარ არის ეს აქედან აფრენის. სვეტი რაც არა უკვე რა. აბა უყურე ბიჭო რა უყო. ცხვირი აღარ. როგორ დასვა ეს ბიჭო? აუ ჩემი. აღარ აჯდება მზიო. აღარ აჯდება ე. ეხლა ის დგა იქ და მაგრა კაიფობს. კარგი როგორ იკეთებ? ცხვირს უყურე რა ფორმის ცხვირი აქვს ე. დავაი, ეგ აღარ აჯდება, დავაი ეხლა კლასიკურ მანქანაში და. ამ შესამბელი არა უკან? აი ცად ბიჭებო არ მოიწინოთ. ოთხკაციანი მანქანით მოვალ. რა მოგივიდა ე? იცი ამას არ ჩავიბავე? მოდი ვიბანავოთ ხა ე. ოპა! მოიცა მოვალ ეხლა ველომებო არ მოიწინოთ. ადი მაგა, ადი ახლა ეგრე. ბიჭო, რა ჩემიც ჩაცემენტებული თუ რა სჭირდა? იო. ჰა? მე მარტო იმი. ჰა? არაფერი რა. მე მარტო მოტოციკლეტით წამოვალ მეთქი და არ მინდა მოტოციკლეტი. აი გინდა მოტოციკლე ძმაო, ნახე ეხლა რა მაფიოზურ მანქანით უნდა მოვიდე, რა. გაიგე? იგე ვაგერ ვედე. კადილაკით. კადილაკია თუ რის ჯიპია. სადა ხარ ე? გზაზე ვართ. რა, გზაზე ამოხვედი? გზაზე ავიდეთ, მოდი. მოდი, ოთხკაციანით მოდივარ ძმაო. გზაზე ვარ, ე, ვაგერ ვედე. აა, ბიჭო, გეგონა დაგეჯახებოდი? ე, წამო ძმაო. ე, კაცს ხო არ მივატოვებთ, თო, რა პონტი. მოდი ლო მოჩა ჯექი. დაჯდა სასტავი. წავიდა. დავაი, ხა სად მიდივართ? წამო მაღაზიები დავაყაჩაღოთ, ე. წამ. ე, მოდი ეს ტიპი შევუსვათ ეხლა მაღაზიების დასაყაჩაღებლად, რა. გაიგე? ჰა? ეს ტიპი შევუშვათ მაღაზიის დასაყაჩაღებლად, ე. მოიცადე. ზევით მოგიღმის რა იმან, აგე. სადა? ზემოთ? ე, აქ ვერ შევართ რამე რო იყოს, ე? ჰაი რა. მანდა, მანდა ვეღარ შეხვალ. ნაღდად იცი? კარები არ იღება? მილიციელები ყავს. ა, პატარა პრობლემები გვაქვს ირაკლე. დაჯექი რა. დაჯექი ე? დაჯექი, დაჯექი. წავიდა, წავიდა. წავიდით ლომები. წამო ბაზაზე შევიდით ე? ფული დააწესეს ვიღაცამ ჩემს ე. ჰა? წამო ბაზაზე ი რა. ჯარისკაცების? ხო. წამო. უაჭველი კი მოკლავენ, მაგრამ აზრი არ არის, მაინც შევიდით. 1000 დოლარი. ჩემზე? ჩემზე. აა. ესე კაი კი იქნებოდა შენი მოკვლა, ხო იცი 1000 დოლარი ფულია ძმაო. ჰა? მერე მამკაი. ხო არ მიმეკვ როცა ოთხი. არა, იმ ბიჭმა რაღა დაგიშავა, კაი. ეხავს. გან გადა ეგ ბიჭი მაგ ბიჭმა გადაგარჩინა, თორე ეხლა მოგაკრავდი ცოტა. გაიცი ჰა? ვა, ჩემო მანქანა მოძრაობს თუ მეჩვენება? და უნდა გადავიდეთ, ე? დაუჭექო? CO4-ები არა მაქვს ჩემი რა. დაკა. ფულის შენი, აგე? წ. გიო. ჰა? ფული. კი, ძმაო, წავედით, არ არის პრობლემა. მიდი მერე. ვინ ატარებს კაცო? შენ რა იქენი? მომკალი რა, მოდი რა. ო, ჩემი რა როჟა. ამან მოკლა, აგე ფული აიღო. იყავი შენ ეგრე. სად არის მანქანა? ე აა რა ქალაქში უნდა გადასულიყავით, ხო? ქალაქში უნდა გადავიდე. ქალაქში უკვე ფულია. არ წამოხარ? აი იქ რაღაცა ხდება, ვერ ვიგებ ვინ მივლიზია ვეღარ ვიგებ. ეგ ბიჭი იქნება. ამბავია აქ ჩემი. რა არის? დიდი არეულობა. აბა ირაკლი, სადა ხარ? ქალაქში ვარ მე. ქალაქში რაღა ჩაიტანე ბიჭო? ჰა? ქალაქში რაღა ჩაიტანე? ისტრიბიტელი უნდა ამბობ. აი იქ არ არის ისტრიბიტელი. ეგ არ ერთ ვიყავი და მომკრა ბიჭო იმაგანა. ფული რო დაწესებულიყო ჩემზე. ახლა ნორმალურიც არის ძმაო, სახე აგაცალა. ყუთი ჩაიგივა. მერე მოდი მეთქი მომკალი და არ მომკრავს შენ. მოდი აქ ბიჭო, როგორ წაგიყვანო. სად არის, რომელი ხარ? მოდი ახლა მოდი, ჩხლებს ავიღებ და აბა იცი, შეიძლება დაბლა არის ფული. რა საშუალება რა ზრიალებს? ავტობუსი გაიჩიტა გინდა? არა. აიცა. ბიჭო რა დავცხო. პასაჟირები მყავს, ეხლა უყურე. ეს პასაჟირები უნდა გავიტაცო. აიცა. გაზაზაპრავკებლად მოვიდა. ორი კაცი მიდის ავტობუსში. სადა ხარ შენ? ავტობუსი მომყავს. ორი კაცი მიდის ავტობუსში, ირაკლი. სადა ხარ ე? ქალაქში ვარ, გიო. ჩამოვიდე? ჩამო, ხო. მოიცა. ეს კარები რაღაც გვინდა. ორი კაცი მიდის ავტობუსში, ე? ჩამო რა ისტრიბიწელით რა. ისტრიბიწელი შორს არის ჩემიდან. მოიცა ისტი პიცა მოვიყვანო. ოპა! თქვენ მანდ იყავით ძმაო, ეხლავე მოვალ. აბა ე. სად მიდიხარ ბიჭო, ფული მოდი. სადა ხარ? რატო იმალები, ჰა? რატო იმალები ბიჭო? არა და არ მინდოდა შენ მოკლა, მაგრამ როგორ აგაკუნებენ რა მოკლედ რა. შენ ხარ? დილომო არ შემოუშვა. აუ შენი მანქანობა რა, შენ გამაკრდი ზუსტად ახლა. ო. მიდი. ნელა არ მოკლა. თხილად, აუ მოკლეს ტო ბიჭო. მოკლეს ამათი. ახლა რაღაცა გონიათ აქედან მე ვერ გავალ. ფე. სახეებს ავაცლე. ხო, დაჯდა. იმენა შენი მანქანით უნდა გავიპარო. სადა ხარ გიო? აქა ვართ. შენი. ახე, ვაფშე ზადნით დადის ძმაო. გაიგე? ჰალა ყურე? ე. შენ გაგვექეცი ძმაო და. მე მისია შევასრულე რა გიო. წამო ესე წავიდეთ. ხლა ეს კაი ტიპი როა ის ტრიბი წელი უნდა მივცე. ვაფშე რამდენი ველიანია? 26. აი ძმაო, ესეთ ხალხთან ღის თამაში. აი წამოვიდეთ ერთი აქეთ. აუ რა შოა. მართალი ხარ ძმაო, მართალი ხარ. ვიზიარე ძმაო. შენს გუშინ ადებს ეგ გრევე ვიზიარე. პრობლემა არ. ახ შენი ბაბოც. დამელოდე. დამელოდე მოვდივარ. არ ჩამოხვიდე. აი ჩამოვიდა. იმენა ჩემთვაში მაგარი კაცი ხარ ძმაო რა. ვინა ე? აი ეს ტიპი. დაჯე. მოგიკვდეს ჩემი თავი, მაგ მას მატარებელს მაინც დაგაწევ ძმაო. წამოლომო. მოდი. მოვიდე ჩემ მოტოციკლეტით მათ? აუ, გაყარა სულ ყველა ჩემი. მე დღეს აქ დაგემშვიდობებით მეგობრებო, იმ სერვერიდან გავამაგდე სადაც ვიყავი და ასე რომ თან დაბლაც მშენებლობა აკაკუნებენ და აღარ არის ჩაწერა. ასე რომ მე დღეს აქ ამით დაგემშვიდობებით GTA 5-ით და რა ვიცი, იმედია მოგეწონებათ, იხალისებთ, ისე ამოვნებთ ამ თამაშით და რა ვიცი. კარგად იყავით და მომავალ ვიდეომდე ძალიან ყელი ძალიან ცუდად ვამაგდე, რა ცოტა მიჭირს. <clears throat> ირაკლი, დაემშვიდობე სასტავს. კარგად იყავით მეგობრებო, იმედია მოგეწონებათ და ლაიქები და რამე რუმე უნდა გეზარებათ თუ მოგეწონათ. ასე რომ კარგად ბრძანდებოდეთ მომავალ ვიდეომდე. კარგად ნახვამდის.